Cosa metti se lo conosci? Le donne per te, Covid, Ramettis, Pandemis, se ti ricordi, coronavirus, l'infezione, scegliere attività contagiosa, bisognare ancora Covid, Ramettis, Apita, Molina, Cagno, Repit, Stedamitas, Mosclo, Paschidero, Da izgol Cineti da Sankret Korea, Japonia, Kartsolta, da Salut Europis Kopnepsi, Amerikis Shirtebu Shtatepsi, Salut Europis Kopnepsi, da Maturis Kartsolishis. Pandeli Monocin, vedi, l'Italia mi scorma pisman, quello che faccio nebbene, sa che ho criticato gli ozi, ta sua chlodeva, ta ta chlodeva, ta chlodeva, ta chlodeva, ta chlodeva, Mi ricordo che non ti conosco, ma c'è un passo episodio. Tenendo un po' di pandemia, vi cado autonomia, un po' di virus, un po' di batteri, vi cado di pandemia, vi cado magari le talo, vi cado pandemia, vi cado autonomia, vi cado cenerot. Questo è virus che circola, scarica, mosci, da canna, che sono psi, se mosso, attivo da impicire, pas, c'è il bit, un po' di misardia, impicire, pis, macione, blu, iserteba, tumza, Молодине би да прогнозеби, пецине без мира арис позитиори, им го хитрам, айс вируси, кнепа блокире були, да мали пандемия, кнепа шечере були. Айс ами ам тута са агулес по пимастром, чунело дебит во вакцина, чунело дебит медикамент, титан вируси с вирулентоба, како и титеба мале, ту ам мусахлоба мас кони рула чехетос. Раз ништо со вируси с вирулентоба, вируси с вирулентоба ништо си, но со вируси, ма, да, так аркос, დაავადების გამოწვევის უნარი, ანუ ვირუსმა დაკარგოს გადაცემის უნარი, ანუ კონტაგიოზურობის უნარი და აქტიურად გადადების უნარი. ეს ხდება იმ შემთხვევაში, თუ ადამიანები მოხდებიან, დაიცავენ იმ დადგენილ წესებს, რომლებიც ჩვენთვის მსოფლიო ორგანიზაციამ დაადგინა და რომელსაც ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრი აქტიურად ავრცელებს საქართველოში, ჩვენთვის სამინისტროსთან ერთად. Მაგალითად, პაციენტი, რომელიც არის დაავადებული და პაციენტი, რომელიც არის ადამიანი, რომელიც არის ჯანმრთელი, ხო? თუ პაციენტს გაუკეთებთ იზოლაციას და გაუკეთებთ იზოლაციას ჯანმრთელ ადამიანსაც, პაციენტში დაინფიცირებულ პაციენტში ვირუსი გაივლის თავის სასიცოცხლო ციკლს და ადამიანის იმუნური სისტემა ამ ვირუსს მოკლავს. მაგრამ თუ ეს ვირუსი არ დავიცავით თქვათ იზოლაციის წესები და ეს პაციენტმა ჯანმრთელ ადამიანს გადადო ეს ვირუსული ინფექცია. ამ შემთხვევაში მეორე ადამიანში დახვდება სხვანაირი ვირუსი, დახვდება სხვანაირი იმუნური სისტემა, სხვანაირი ენდოკრინული სისტემა გარემო და შესაბამისად ვირუსმა შეიძლება განიცადოს გარკვეული ტიპის მუტაცია და ახალი ვირუსის სახით წარმოგვიდგეს. ანუ უფრო მეტი პათოგენური თვისება შეიძინოს, უფრო მაღალი კონტაგიოზურობა შეიძინოს, რაც უფრო გააავებს, ანუ უფრო აღსგავდეს ამ ვირუსის გამოსავლიანობას. ამიტომ იზოლაციის წესების დაცვას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, როგორც ჯანმრთელობისთვის, ასევე დაავადებულებისთვის. ეს ვირუსი გენეტიკური თვალსაზრისით არის RNM ვირუსი, არსებობს DNM ვირუსები და DNM-ის შემცველი ვირუსები და RNM-ის შემცველი ვირუსები და პირველად აღმოჩენილი იქნა 1968 წელს და შესაბამისად მისი კვლევის მთელი ამ 30 წელზე მეტი ისტორიის მანძილზე არის ის, რომ ახასიათებს დიდი გენური პოლიმორფიზმი. ანუ ნუკლეოტიდური თანმიმდევრობის ხშირად ის ცვლადი ფორმებით წარმოგვიდგება ეს ვირუსი, რაც რეალურად მონოკლონალური ანტისხეულის, ანუ ვაქცინის შექმნას მასზე საკმაოდ ართულებს. აქედან გამომდინარე, მაინც ვაქცინა არის ის, რომ ჯანმრთელ პაციენტებს გაუკეთოთ, რომ არ დაავადდეს. ანტივირთხესხმები ბევრი ინსტიტუტი მუშაობს, მათ შორის კოხის ინსტიტუტი, პასტერის ინსტიტუტი, ამერიკის შეერთებული შტატების რამდენიმე ინსტიტუტი ისრაელში, ბრიტანეთში, რომ შეიქმნას ვაქცინა, ასევე იგივე ინსტიტუტები მუშაობენ ანტივირუსული წამლის შექმნაზე, რომ დაავადებულ პაციენტებს უნდობავთ, თუმცა ჯერჯერობით მაინც მიმდინარეობს კურნება პათოგენეზურად და მეტნაკლებად წარმატებულად, ჩვენს ქვეყანაში ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ლეტალობა არ აგოვს. Დღეს გამოიცა, ну, ახლახანს გამოცემულ ჟურნალ Science-ში დაიბეჭდა საინტერესო სტატია, ეს არის ხვალინდელი დედამიწა, რომელიც ეხება ამ ვირუსთან დაკავშირებულ შემდგომ ცვლილებებს, რომ როგორ უნდა იყოს დედამიწა მოსახლეობა მომზადებული ასეთი ტიპის პანდემიებისათვის 21 საუკუნეში, რომელიც შეიძლება ხშირად იყოს არც ისე იშვიათად შეგხვდეს. ვინაიდან დღესდღეობით გენეტიკური თვალსაზრისით ვირუსის თვისება არის ასეთი, რომ ვირუსი აქტიურდება ან ბაქტერია აქტიურდება კონკრეტული
გარემო პირო კონკრეტულ გარემო პირობებში. მაგალითად, დედამიწას აქვს გამოსხივება მაგნიტური ველის, რომელსაც ეწოდება გეომაგნიტური ველი, მზეს აქვს გამოსხივება მაგნიტური ველის, რომელსაც ეწოდება ჰელიომაგნიტური ველი და მათი აქტივობები პერიოდულად იცვლება. და რაც ხდება ამათი აქტივობების თანხვედრა, რომელიც ყოველ 100 წელში ერთხელ მეორდება. ჰელიომაგნიტური და გეომაგნიტური ველების აქტივობების თანხვედრა ამ შემთხვევაში ვითარდება გარკვეული ტიპის ეპიდემიები, რომლებიც ზოგჯერ იღებენ პანდემიის ხასიათსაც. ამ შემთხვევაში ეს მოხდა და ჰელიომაგნიტური და გეომაგნიტური ველის აქტივობის პიკები, რომელიც დააფიქსირეს ბიოფიზიკოსებმა, მოხდა ეპიდაფეთქება, რომელიც მიიღო პანდემიის სახით. თუმცა დაბედნიერებით ეს ვირუსი არ არის მაღალი ლეტალობის მქონე. ამ ვირუსის ცუდი თვისება ეს, რომ მაღალ კონტაგიოზურია, მაგრამ არის დადებითი პოზიტიური პროგნოზები უფრო მეტად ვიდრე პესიმისტური პროგნოზები. მე ვთვლი, რომ მოსახლეობის იზოლაცია ჯანმრთელ მოწოდებული მოწესების დაცვით შესაძლებელია ამ ვირუსის ვირულენტობის ბოლომდე დაცემა და შესაბამისად ეს პანდემია გაივლის და ადამიანებს გარკვეული ტიპის იმუნიტეტური პასუხი ჩამოუყალიბდება ამ ვირუსის საწინააღმდეგოდ. დღესდღეობით მინდა ვთქვათ, რომ საქართველოს დაავადების და კონტროლის ცენტრმა, ისე როგორც ჯანმრთელობის სამინისტრომ შეძლო შეუძლებელი იმ კუთხით, რომ ჩვენი მოსახლეობით რაოდენობის მქონე ქვეყნები, განვითარებული ქვეყნები, მათ შორის ბევრად უფრო მეტი ავადმყოფობა სექტორების მაჩვენებელი აქვს ვიდრე საქართველოს მოსახლეობას. ეს რა თქმა უნდა ჩვენი ექიმების, ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროს და ჩვენი დაავადება და კონტროლის ცენტრის მუშაობის შედეგია. ვთვლი, რომ კლინიცისტებიც და ექიმებიც ყველანი მზად ვართ ასეთი პაციენტების მომსახურებისთვის. ჩვენ გავაკეთეთ ინტერვიუ ასევე კონკრეტულად ონკოლოგიური პაციენტები, როგორმა მოიქცნენ კორონავირუსთან მიმართებით და ამავდროულად ვთქვა, რომ არა გვაქვს პესიმიზმის საფუძველი იმ კუთხით, მიუხედავად იმისა, რომ ვირუსი იზრდება დაავადებული პაციენტების, მიუხედავად იმისა, რომ ლეტალობა დიდი ციფრია საკმაოდ, ჯერჯერობით ვირუსის პათოგენური თვისებები შეძენილი არ აქვს, რომელიც მათ შეიძლება მოახდინოს კრიტიკულად გაზრდა სიკვდილობის მაჩვენებლის. ამიტომ ვირუსი არის ზოონოზი, ცხოველიდან ადამიანზე გადაცემული, მას აქვს მუტაციების მაღალი უნარი. პირობა დღესდღეობით დედამიწაზე არის ისეთი, რომ გეომაგნიტური ველი ამის საშუალებას ვირუსს აძლევს, რომ აქტიურად მოახდინონ ცვლილებები, ერთი ადამიანიდან მეორეში შეიძლება განიცადოს ცვლილება და ახალი ვირუსის სახით მოგვივლინოს და ამიტომ უნდა მოახდინოთ მოსახლეობის მაქსიმალური იზოლაცია, რომ ვირუსებმა დაასრულონ დაავადებულ პირებში სასიცოცხლო ციკლი. რა თქმა უნდა, ეს პაციენტი განიკურნება ან უიშვიათეს შემთხვევაში დასრულდება ლეტალურად, მაგრამ ეს ვირუსი დაკარგავს ვირულენტობას, ანუ დაავადების გამოწვევის უნარს. და შესაბამისად მუტაგენური მუტაციის საშუალება მას აღარ მიეცემა, თუ სხვა ახალ ორგანიზმებში არ გადავიდა. რაც უფრო მეტად და მეტად გავრცელდება, მით უფრო იზრდება რისკი, რომ მან შეიძინოს უფრო მეტად აგრესიული პათოგენური თვისება. მაგრამ მე ვთვლი, რომ მსოფლიოს ქვეყნები აბსოლუტურად გონურად ეკიდებიან ამ გამოწვევას და ძალიან სწორად ხდება თვითიზოლაციის ამ რეჟიმების გამკაცრება და ვთვლი, რომ ეს არის ამ ეტაპზე ამ ვირუსისთვის ყველაზე მეტი მწვალებში სამკურნალო საშუალება, იმიტომ რომ სანამ მედიკამენტი შეიქმნება, ეს ვირუსი მე ვთვლი, რომ სრულად დაკარგავს თავის ვირულენტობას ამ თავის საავადმყოფოს გამოწვევის უნარს. პროგნოზულად სავარაუდოდ ვირუსის გენეტიკურ ციკლს თუ გადავხედავთ, ალბათ კიდე ზამით ეს ვირუსი იქნება აქტიური. შემდეგ დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ დაიცავთ ჩვენ წესებს და როგორ დაიცავენ სოფლიოში წესებს. ეს ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ გვაძლევენ აბსოლუტურად გარკვეულად მკაფიო რეკომენდაციებს, რომელსაც შევასრულოთ.